გავაკეთეთ ჩვენი ჩანაწერი. ზეპირად სიტყვიერად ჯერ კიდე როგორც კი გავიგეთ ეს ამბავი, მაშინ მიუსამძიმრეთ, მაგრამ ეს უკვე ფაქტიურად დადასტურება იყო იმ ჩვენი სამძიმრისა და მე მინდა უსურვო თურქ ხალხს ხნეობა და მინდა უსურვო თურქ ხალხს რომ აი ეს ციფრი ეს 294 არ გაზრდილიყოს. თურქეთის რესპუბლიკა ჩვენი მეზობელი ქვეყანა არის და ამძიმე ჟამს ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროთ რომ ყოფილიყავით მათ გვერდით ისე როგორც ჩვენ შეგვიძლია თანაზნობა გამოუცხადოთ სამძიმრის წევლის სახით და ვფიქრობ რომ ღმერთს შევთხოვ რომ მათი სულები სასუფეველში იყოს და შევთხოვო ასეთ აიგული შემთხვევები რაც შეიძლება ნაკლებ იყოს. 2014 თარიღინდე საშინელი ტრაგედია, ასობით თურქული ოჯახი განადგურდა. მადლობელი ვარ ქართველი მხარეს. მათ სხვადასხვა სახის დახმარება არაერთხელ შემოგთავაზეს. არ დაიზარეს და პატივისცემის ნიშნად სამძიმრის წინგში ჩანაწერის დაგვიტოვეს. იმედი მაქვს დაღუპულთა რიცხვი აღარ გაიზრდება. მადლობა ყველას, ვინ ჩვენი მწუხარება გაიზიარა.